საქართველოს შერეგებული ძალების გაერთიანებულ შტაბში ცვლილებები იგეგმება. საკადრო გადაადგილებასთან დაკავშირებით დღეს თავდაცვის სამინისტროში სპეციალური ბრიფინგი გაიმართება. მედიაში კი ვრცელდება ინფორმაცია გიგი კალანდაძის გადადგომასთან დაკავშირებით და მის შემცვლელად გენერალ ვახტანგ კაპანაძეს ასახელებენ. კაპანაძე აფხაზეთის ომის მონაწილეა, სხვადასხვა დროს კი ის ბრიგადის მეთაური და გენერალური შტაბის უფროსი იყო. ამჟამად საგარეო დაზვერვაში ერთ-ერთ მაღალ თანამდებობაზე მუშაობს. ვახტანგ კაპანაძეს სამხედრო განათლება ამერიკის შეერთებულ შტატებში აქვს მიღებული. ის ასევე არის საქართველოს სამხედრო საინჟინრო აკადემიის აკადემიკოს და მეცნიერებათა აკადემიის სამხედრო ქვედანაყოფის წევრი.